მოგესალმებით ობიექტივი განაგრძობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში თქვენს უნდა უყურებთ ობიექტივის საღამო სტუდიას ანიკ იკნაძესთან ერთად. Გადაცემის პირველ ნახევარში საპრეზიდენტო არჩევნებზე ვისაუბრებთ 2018 წლის 28 ოქტომბერზე და გადაცემის სტუმარი პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი თემურ შაშიაშვილი გახლავთ. დიდი მადლობა ბატონი თემურ რომ მობრძანდით სტუდიაში. სტუმრად და არჩევნებამდე სულ ცოტა ხნით ადრე კიდევ ერთხელ ისაუბრებით ჩვენს მაყურებელ სამსვენელს თქვენს ამორჩეველს იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც მათ ალბათ გადაწყვეტილების მიღებაში გარკვეულწილად დაეხმარებათ. Ბატონ თემურ, აღნიშნეთ უკვე რომ ორ კვირაზე ცოტა მეტი რჩება, ვიდრე ამორჩეველი გააკეთებს საკუთარ არჩევანს. Ამ ხნის განმავლობაში საარჩევნო კამპანიის პერიოდში რა კონტურები გამოიკვეთა 2018 წლის 28 ოქტომბრისთვის? Როგორი საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს და თქვენ როგორც კანდიდატი რა შეგიძლიათ თქვათ ამ საარჩევნო კამპანიის კონკურენტ უნარიანობასა და ასე ვთქვათ თამაშის წესებზე, რომელიც შემოგთავაზათ თქვენ ხელისუფლებამაც და სხვა კანდიდატებმაც ალბათ. დიდი მადლობა. მხოლოდ თქვენ ტელევიზიაში ვარ მოწვეული და მეორედ მიწევს ამ პერიოდში ორი თვე გავიდა ისე რომ შეფასებისთვის ესაა საკმარისი ორი თვე გავიდა ისე რომ მე პროგრამა არსად არ წარმედგენია. ანუ მხედველობაში მაქვს პროგრამას თავის ტექნოლოგია აქვს წარდგენის ეხლა ჩვენ აქ 15 და 20 წუთში ამაზე ვერ ვისაუბრებთ თავისთავად რომ მაქვს საშუალება ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. მინდა გითხრათ რომ მე ვერც კი წარმოვიდგენდი უარეს საარჩევნო პროცესს და კამპანიას ბევრი პარამეტრის გამო ჯერეთი არც ვიცოდი ეს ეხლა დიდი ხანია არ მონაწილეობ ამ არჩევნებში და კვალიფიციური და არაკვალიფიციური ეს იმდენად საშინელებაა რომ აი გარკვევაც კი ძნელია ამაში იმიტომ რომ ამ ორმა წინა პარტიამ ნაციონალურ მოძრაობამ და მე არ შეცვალა უკვე ქართულმა ოცნებამ ესე იგი მე რომელსაც რა ვიცი წისქვილის თქვა დიდატრიალდა ჩემს თავზე და გუბერნატორი ვიყავი, მერი ვიყავი და მსოფლიოში მხოლოდ ამ კატეგორიიდან ირჩევენ კანდიდატებს, მე არაკვალიფიციური კანდიდატი ვარ და ყველა დანარჩენი არის კვალიფიციური. ანუ ყველა დანარჩენი არა, მაგრამ მხედველობაში მაქვს ის ორი პარტიის წარმომადგენლები არიან კვალიფიციური. აქვს უამრავი დრო ზიან ტელევიზიებში გააფორმეს, რა ვიცი, ამ თანხებს საიდან შეულობენ ასეთ, როგორი გაფორმება და მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ყოფილი ვარ არჩევნების დროს და უბრალოდ ვერც კი გძნობ გარემოში რომ ასეთი არჩევნები რომ ტარდება საქართველოში კი. ეს არის რაღაც წარმოუდგენელი ხალხს უჭირს შია უმძიმეს მდგომარეობა და რა ფული იხარჯება ამ არჩევნების დროს ამ გაჭირებულ ადამიანებს როგორ ყიდულობენ რეგიონებში უკვე სხვა საკითხია. მე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იცით გავუგონი რომ ლიტერატურულ გამოთქმას გამოვიყენებ და არავისთვის შეურაცხყოფელად არის ერთი რამ რომ ესე იგი 9 წეული დადის ზოგიერთი კანდიდატი და მართლა გონია რომ ის რაღაც უპირატესია და რაღაც განსაკუთრებულია კიდევ ერთხელ მე ამ დღეს მივმართე ბატონ ბიძინავანიშვილს და უთხარი რა უნდა გამეკეთებია კიდევ ორჯერ სისხლის რა ავაცილე ქვეყანას და ტანკს დავხდი იმ თვითმფრინავში შევედი ხა თქვენ საუბრობდით აგერ რომელიც უნდა ჩამოვარდნილიყო და აფხაზეთში წავედი და ესენი 9 წეული მელაპარაკებიან და ესე იგი არც საკამათოდ ჯდებიან მე ვთქვი ასეთი რამ რომ მივიდეთ მეცნიერებათა აკადემიაში ეს არის თავარი საყრდენი ქვეყნის თუ გინდა პოლიტიკა მეცნიერებას უნდა ერწყმობოდეს ვის მოწონს, ვის არ მოწონს, ეს სხვა საკითხია. პოლიტიკოსი რო ხარ, უნდა იცოდე რომ მეცნიერია პირველი. ვთქვი რომ მივიდეთ მეცნიერებათა აკადემიაში და ყველა კანდიდატი გამოვიდეთ მეცნიერების წინ, იქ მოვიდნენ ჩვენი მოღვაწეები, შემოქმედებითი, ვისაც სურვილი აქვს, მოვიდნენ და გავცეთ პასუხი. უარი. კარგი, ვთქვით ხალხის წინ დავდგეთ, წავიდეთ რეგიონებში და ვილაპარაკოთ, თქვა სხვადასხვა თემატი, ახალგაზრდობის პრობლემები, ვის როგორ წარმოუდგენია, თქვა ვისაუბროთ პენსიონერთან, ჯარის მოწყობა, ბევრი 1-15-20 საკითხი. ხალხის წინ დადგომა არ უნდათ, ერთად რო ვისაუბროთ. კარგით, მაშინ ვთქვით, რომ ტელევიზიაში დავждეთ დებატებს. იქ არ მოდიან. მე არ ვიცი ეს რა არის. დღეს მე მიმართე ბატონ ივანიშვილს და უთხარი რომ ესე იგი თქვენ შეიძლება მძიმედ დაამთავროთ თუნდაც ამ არჩევნების შედეგებით. იმიტომ რომ ეს არჩევნები თუ ისე წავიდა რომ დაღუპულია საქართველოს თუ ის 4 კანდიდატია მთავარი ვიზეს ლაპარაკობენ. დაღუპული. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით თუ ქალბატონი სალომე, ბატონი ვაშაძე, ბატონი ბაქრაძე და ბატონი დავითი თავმჯდომარეა ამისე თუ ესენი არიან დღეს და მეტი არავინ არ არის ამ იმაში ეს დაღუპულა მაშინ ყველაფერი. ამიტომ მე მათ ვეუბნები რომ ბატონი ბიზნესო არაფერი არ მინდა თქვენია ამ ხალხმა მილიონები თქვენგან წაიღო მილიონები თქვენ დააფინანსეთ ყველაფერი მიეხმარეთ მე არც გარედან მიმიღია არაზუსტად ხა და არც მაინტერესებს და არც არავინ მხარდამჭერი არ ყოლია მე ვეუბნებოდი ყოველთვის ქართულ ხალხს კი მეუბნებიან ამის გამო ხარ წაგებული მე ვიყო ქართულ ხალხთან და ვიყო წაგებული ეს მირჩევნია რომ
და ამიტომ მე ვეუბნები რომ გააკეთეთ ისე მაშინ რომ რადგან რუსთავიორს თავისი კანდიდატი ყავს პრეზიდენტობის სხვა ტელევიზიებს ყველას თავის კანდიდატი ყავს ნუ ეხლა თქვენ არ გყავთ და იმიტომ რომ მომიწვიეთ ამაზე ისე ვეუბნები რომ მაშინ გააკეთეთ ისე რომ უყიდეთ დრო ყველას ერთნაირი მე ხო არაფერს არ თხოვ მას რომ არაფერი გააკეთეთ ისე რომ ყოველთვის ვიწევთ ყველა კანდიდატს არა გასაგებია მაგრამ მე ამ შემთხვევაში მინდა რა მარტო მე რო ვზივარ ეს ცოტა მეუხერხულება კიდევაც ჩვენ გვინდოდა რომ დებატები შემდგარიყო და ყველას გაიგო პროგრამის წარდგენა დებატები დავждეთ ვინ როგორ ხედავს ამა თუ იმ საკითხს რა სიტუაცია როგორ უყურებენ ესე იგი ხო უნდა დამთავრდეს საქართველოში სოროსელების ბატონობა ხო უნდა დამთავრდეს საქართველოში თავისუფლების ინსტიტუტის ბატონობა ხო უნდა დამთავრდეს საქართველოში გარედან მართული პოლიტიკური ძალები ჩვენ 4-ვე ვინც ვთქვით 4-ვე არის გარედან მართული გარედან დაფინანსებული და ერთ პიროვნებაზე კიდე მითხეს რომ საფრანგეთში იმდენი თანხა მიუღია არსად რეგისტრირებული არ არის თქვათ ეს თანხები ყველაფერი მე არც უჩივი არც არაფერი არც მაქვს ამის ისა წყდარად და მშვიდად ვეუბნები ყველას ბატონებო ცხვირაწეული ნუ დადიხართ თქვენ როგორ მოეკიდებით საქართველოს მოსახლეობას როდესაც თქვენ არ გინდათ დაჯდეთ საკამათოდ და თვლით არავინ ოპონენტების თემას რომ მოვწყვეთ და ვისაუბროთ თქვენს საარჩევნო ხედვებზე თქვენ როგორც მთავარსარდალს როგორ წარმოგიდგენიათ ქვეყნის სათავეში ყოფნა და რა იდეების განხორციელებას შეძლებთ იმ საკანონმდებლო ჩარჩოებში რომელიც საქართველოს პარლამენტმა ყოფილმა თუ ახლანდელმა შესთავაზა საზოგადოებას გულისხმობ პრეზიდენტის უფლებამოსილებებს რომელიც არც თუ ისე ფართო გამოიყურება მე მესმის თქვენ რასაც საუბრობთ მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ რომ საქართველოს პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი კონსტიტუცია კი იცავს ყოველ მოქალაქეს აი მე ვროდ ჩემს მეგობარ პროფესორებსაც და ყველას მინდა უთხრე რომ კი არ უნდა დავპირისპირდეთ კი არ უნდა ვლანძღოთ და არაფრის უფლებები არ აქვს პრეზიდენტის მთავარი ფუნქცია არის რომ ყოველი მოქალაქე უნდა იყოს დაცული ეს რო არის დავიწყებული ქვეყანაში და გონიათ რომ პრეზიდენტი უნდა ემსახუროს უცხოეთს როგორც წინა პრეზიდენტები ემსახურებოდნენ მე ვიქნები ის პრეზიდენტი რომელიც დაიცავს ყოველი მოქალაქის უფლებას ვისგანაც არ უნდა იყოს ის ამიტომ ეს არის ამოსავალი მე აი პროგრამა რომელიც ჩვენ წარმოადგენთ ჯერეთი ვინმეს პატარა ნაგლეჯ ფურცლებს მეც მეუბნებოდნენ ამას რომ რადგინდათ ამოდენ არამეს რობეჭდავ და არიგეთ პატარა ფურცლები დაწერეთ ყვილ მართალი და ასე შემდგომ ჩვენ მეცნიერებთან ერთად შევადგინეთ პროგრამა 2 წელზე გაანგარიშებით და მე ვამბობ რომ ამ პროგრამაში რა წერია სადაც ვიყავით ბორჯომში ჩავედით დავტოვეთ საჯარო ბიბლიოთეკაში და ვამბობ რომ ამ პროგრამაში რა წერია ყველა პუნქტზე ვაწერ ხელს და მე ვიქნები ის პიროვნება რომელიც ამას შეასრულებს რა წერია არა ამ პროგრამაში წერია როგორ უნდა დავიხსნათ საქართველოს გარედან მართვისგან და როგორ უნდა წავიდეს საქართველოს წინ ეს არ არის მარტო ჩემი აზრები ეს არის მეცნიერების ეხლა ამას 2 წუთში და 1 წუთში ვერ ვიტყვით ყველაზე მთავარი რასაც ჩვენ შეტყობინებას უგზავნით ხალხს არის ერთი სიყალბე უნდა დამთავრდეს ქვეყანაში 30 წელია ქვეყანა ცხოვრობს სიყალბეში მარტივი ფორმულა გინდა გითხრათ ყველა ხელისუფლება ამბობდა მუშაობთ კარგად მივდივართ წინ კი მაგრამ თუ კარგად მუშაობდით და წინ მივდივართ რატომ ცხოვრობს ხალხი უარესად მდიდარი უფრო მდიდარი გახდა ღარიბი გაღატაკდა რეალობა ეგ არის კი მაგრამ ესე იგი ტყუილი ყოფილა ეს ყველაფერი ხო 1 მილიონი სამუშაო ადგილი დავძლებთ ესე იგი უმუშევრობას დავძლებთ კორუფციას დავძლებთ ყველაფერს და სააკაშვილის ყველა სამხედრო მინისტრი აი ეს სამხედროზე ლაპარაკობდით მილიონერი და მილიარდერია მილიონერი და მილიარდერი ყველა სამხედრო მინისტრი ფეხით ვისაც ხედავ ერთი რომ დადის ბატონი თევზაძეა მინისტრი სხვა ყველა ნუ არ ვიცი მინისტრები და ყველაზე დიდი ფული საიდან მოდიოდა რატომ არის აი გარედან სიყალბე რაშია ყველაზე დიდი ფული რაზე მოდიოდა საქართველოში ჯარისთვის იმიტომ რომ იარაღის გასაღება ეს ქვეყნები ისეა მოწყობილი ამერიკას და რუსეთის რომ იარაღი უნდა გაყიდონ და ამიტომ აგერ აზერბაიჯანმა 5 მილიონი $5 ის იყიდა მილიარდ $5 ის იყიდა რუსეთიდან იარაღი ჩვენთან მოდის ეს ფული და ვითომ გვეხმარებიან და მოდის იარაღი იმ ომმა ჩამოწერა ეს იარაღი ყველაფერი და უფრო მეტად იმ ხალხს აწყობდა ეთყობა ვისთანაც იყოს დაკავშირებული ყველაფერი ესენი მდიდრდებიან ქვეყანა მძიმე მდგომარეობაში ვარდება რატომ იმიტომ რომ დიდი ვალდებულებები აქვს გარეძალების მიმართ ამათ აღებული ყველას და მე დღეს მიმართვა რომ გავაკეთე ვეუბნები ბატონ ივანიშვილს რომ თქვენ ეხლა უნდა გადაგარჩინოთ ხალხმა იმიტომ რომ ხო თქვა მან რომ უნდა გაიკრიფოს შვა შვის გაკრეფა მე არ ვიცი ანალიზი როგორ გააკეთა თორემ შვის გაკრებას გულისხმობდა იმას უნდა დარჩენილიყო ნაციონალური მოძრაობა ეს იყო გარედან მასონური წრეები შემოგდებოდი რომ უნდა გაიკრიფოს ესე იგი უნდა დარჩენს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და ოცნება ეს ორი სხვა შვა უნდა გაიკრიფოს ყველა გააკეთეს ეს მაგრამ ეხლა მე ხალხს ვეუბნები იმ შვის ადგილზე უნდა ჩადგეს ხალხი თუ გვინდა ქვეყანა გადარჩეს ორი დაპირისპირებული მხარიდან მე ხო არ ვამბობ რომ მე ამირჩიონ
ვინც უკეთესია, მაგრამ ორი დაპირისპირებული რომ არის ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ვინც არ უნდა აირჩიონ, იფიქრებს მხოლოდ საპარლამენტო არჩევნებზე. არაფერს 2 წელს დაკარგავს ქვეყანა, არაფერი არ გაკეთდება ქვეყანაში, იქნება ისევ დაპირისპირება. საჭირო პიროვნება მოვიდეს, რომელსაც კონკრეტულად აქვს ჩამოყალიბებული, რომ მომდევნო არჩევნები უნდა იყოს სხვა სისტემით, უნდა იყოს ნამდვილად დემოკრატიული და უნდა იყოს სუფთა და მართალი არჩევნები საპარლამენტო. ისაა პრინციპული. მაგრამ ამის გაკეთება შეუძლია ყველაზე მთავარი, ამის გაკეთება შეუძლია პრეზიდენტს. აი პრეზიდენტს შეუძლია ქვეყნის გადარჩენა დღეს, რომ ეკითხებიან მე, შეუძლია გადარჩენა იმით, რომ აი ის ნიშნავს არჩევნებს, ის არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ არჩევნები ჩატარდეს ძალიან დემოკრატიულად, ძალიან კარგად. თუ ჩვენ ვერ ავირჩევთ, თუ დღეს ავირჩევთ ჩვენ 28-ში პარტიულ პრეზიდენტს, ეს იმას ნიშნავს, რომ ისევ პარტიით წავა ყველაფერი და არაფერი ქვეყანაში არ შეიცვლება და ისევ პარტიულ იმას მიიღებს ჩემთვის ბატონობას ქვეყანაში. გააკეთებს არაპარტიული პრეზიდენტი ისეც, რასაც ვერ გააკეთებს პარტიული ან აი დღევანდელი მოცემულობით რომ ვიხელმძღვანელოთ, დღევანდელი მოქმედი პრეზიდენტი არის სწორედ პარტიის მიერ დასახელებული, მართველი გუნდის მიერ დასახელებული პრეზიდენტი და მასაც ძალიან ბევრი უხერხულობა და წინაღობა ექნება აზრთა სხვადასხვაობის გამო. როგორ მოახერხებს უპარტიო დამოუკიდებელი პრეზიდენტი შეასრულოს ის მისია, რაც მთავარსარდალს აკისრია, იმ შემთხვევაში თუ კი მას საკანონმდებლო ორგანოს მხარდაჭერა არ ექნება და არ ეყოლება საკუთარი გუნდი არც ერთ სახელმწიფო შტოში, რომელიც მის იდეებს, მის ინიციატივებს გაამაგრებს. არავითარი გუნდი საჭირო არ არის. მე გამოცდილება მივიღე, როდესაც ომის დროს ჩავედი ქუთაისში ქალაქის მერად და როდესაც ყველგან გააუქმეს საკრებულოები, მე შევქმნი ორპალატიანი საკრებულო მაშინ. თუ მოვა პრეზიდენტი, რომელსაც გამოცდილება აქვს, რომელსაც არ აქვს პირადი, როგორც იტყვიან, ამბიცია, თავის ნათესავი, მეგობარი, ახლობელი და თავის ბიზნესი არ აქვს. მე გარწმუნებ თქვენ იმას, რომ ის არის ხალხის პრეზიდენტი. მე ვარ დამოუკიდებელი, მაგრამ ვიბრძვი პრინციპს დააკვირდით, მე რას ვამბობ, მე მინდა ვიყო ხალხის პრეზიდენტი. ხალხის პრეზიდენტის შინაშე ყველა იქნება თავის ადგილზე, თავრობაც, პარლამენტიც, ვიმეორებთ, მით უფრო პრეზიდენტს აქვს დათხოვნის უფლება და მით უფრო ვიმეორებ, პრეზიდენტი უნდა მოვიდეს კაცი, რომელიც დაპირისპირებაზე კი არ წავა, როგორც წინა პრეზიდენტები აკეთებდნენ. არა. მე სხვა სისტემით, ისევ როგორც ყველა პარტია, ურთიერთობები უნდა გაათბო, უნდა დაალაგო და თუ შენ სწორ პოლიტიკას ესე იგი თავაზობ საქართველოს მოსახლეობას და ამას აკეთებ პირდაპირ ტელევიზიით და იწვევ თუნდაც პრემიერ-მინისტრს სხვას და ამბობ, რომ ამ საკითხზე მე ასე ვხედავ, მოდით შევქნათ გარკვეული ჯგუფი და იმუშაოს ამ ჯგუფმა და იყოს ეს ყველაფერი პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით. მე ვერავითარ პრობლემას ვერ ვხედავ, რომ ხალხმა ვერ დაინახოს, სად არის სიმართლე. ტყუის პრეზიდენტი არ დაუჭერენ მხარს. ტყუის პარლამენტი ხალხმა უნდა შეასრულოს მთავარი პარლამენტის ფუნქცია. აი ეს არის სრულიად განსხვავებული სისტემაა საჭირო. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა? აირჩიეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაუშვათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მტრისას. რაც მოხდება? დაპირისპირება, ომი, ჩხუბი, აირჩიეს თქვათ ხელისუფლების წარმომადგენელი. მხოლოდ იქნება რომ ისინი ვინც შევიდნენ პარლამენტში, იმათ იფიქრონ რომ შეინარჩუნონ ისე პარლამენტი. ახალგაზრდებს რატო აქვს მძიმე დამოკიდებულება? თუ ის ახალგაზრდობაა საქართველოს სახე, რომელიც პარლამენტში შეიყვანა წინა ხელისუფლებამ, თავის ნათესავები, ახლობლები, მეგობრები, ეს დაღუპულეს ქვეყანა. მე ვხედავ გარეთ უამრავ ახალგაზრდას და მიტოვებულ საერთოდ ახალგაზრდობას, სტუდენტობას აბსოლუტურად რო არავის არ აინტერესებს. დღეს ვიყავი ვერისბახში. და აი რაც მითხეს მათ რომ ის იმას რომ თამაშობენ იქ ჭადრაკ, შახმატსა რაღაცა იმას ჩამოვარდნილია ზემოდან რაღაც და 4 წელიაო მე არ ვიცი რაც მითხეს მე მზადა ვარ ხვალ 4 წელია ვეხვეწებით ჩვენ დეპუტატსო. პრეზიდენტობის კანდიდატია დღეს ვეხვეწებით რომ ნუ არ ვიცი რა გითხრათ ახლა მიდით და ნახეთ ხვალ. აი გადაიღეთ რა თქვენ ეს რომ აი პრეზიდენტობის კანდიდატმა რომელმაც ეს ვერ გააკეთა, ის პიროვნება რომელმაც დეპუტატმა ის ვერ გააკეთა, ხალხი დამესია და მითხრა რა შეხედეთ და მაჩვენეს ეს ყველაფერი. თუ გნებოთ მე გამოვყრებით და გაჩვენებთ. თუ ამას ქვია და საერთოდ იმას რომ ხო შეიძლება ერთი კაცის ნებასურული ცხოვრობდეს ქვეყანა. ასე იყო შევარდნაძის დროს, მაგრამ ამ დოზით არა, სააკაშვილის დროს ასე იყო და დღეს რეალურად კიდევ უფრო მეტი დოზითაა ეს ერთი კაცის ბუნება განწყობით. ახლა თქვენ იცით ორი პრემიერ-მინისტრი სად არის? წინა პრემიერ-მინისტრი, რომელიც მორწმუნე კაცი იყო და ძალიან კარგი პიროვნება ჩემის აზრით, მაგრამ იგი პრემიერ-მინისტრად არ უნდა დანიშნულიყო არც ერთი და არც მეორე. მომზადება იყო საჭირო ამისთვის მოიყვანეს და ჩვენი წინა პრემიერ-მინისტრი არის უზბეკეთის პრეზიდენტის თანაშემწე ეკონომიკურ საკითხებში. ვისაც არ გწვენიათ დღეს ეს რომ ჩვენი ქვეყნის პირველი აღმასრულებელი პირი იძულებული გახდა წასულიყო ქვეყნიდან
და არის უზბეკეთის პრეზიდენტის თანაშემწე. ბატონ თემურ, ეს დღეს სისტემა, როცა ერთი კაცის კიდე ერთხელ ამას ეს მინდა ეს აზრი დავასრულო, რომ როგორ შეიძლება პრეზიდენტიც ერთი პარტიიდან, პარლამენტის თავმჯდომარე ერთი პარტიიდან და როგორ გველაპარაკება ეს პარლამენტის თავმჯდომარე, მე უბრალოდ მინდა გითხრა, რომ აირჩია უკვე, მე მგონია მან ამის ისე, ჩემი მეგობრის შვილია და ამ ოჯახს ვიცნობ და დავდიოდით და ხედავდი, ესე იგი აბსოლუტურად სხვას ლაპარაკობს, ვიდრე ვლაპარაკობდით სახში რო ვიყავით მაშინ და ხანდახან ნახე უბრალოდ მიკვირს ამის ისა, როგორ ცვლის ამათ თანამდებობები. ამიტომ არიან ძლიერები ამერიკელები 20 წელი თუ არ უყურებენ კაცს არ ირჩევენ დიდ თანამდებობაზე. ამას აკეთებენ იაპონელები, ამას აკეთებენ ჩინელები და ვინც ამას აკეთებს ის ქვეყნები მიდიან წინ. მოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც არც არაფერი არ იციან, ესე იგი აიღეს ამათ გონიათ რომ ეს უბრალოდ აი ესე დღეს ქვეყანა სჭირდება გამოცდილი, აკადემიური, წყნარი, მშვიდი, რომელსაც გამოცდილება აქვს. მე ხარ მე ვარ ასეთი. ვინც არის ასეთი? მაგრამ არა გარედან მართული და არა სოროსის სკოლა გავლილი და არა სკოლოს სკოლა გავლილი. ბრძანეთ რომ პრეზიდენტი არ უნდა ემსახუროს უცხოეთს და ბუნებრივია ამ თეზისში თქვენ ვერავინ ვერ შეგეკამათებათ. მაგრამ საგარეო პოლიტიკური საკითხები როგორ უნდა დაალაგოს ქვეყნის მთავარსარდალმა, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები უდგას წინ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასთან ერთად და იმ ვთქვათ განცხადებებთან ერთად, რომელიც ბოლო პერიოდში კეთდება ჩვენი მეზობელი ქვეყნის მხრიდან. გულისხმობ გვიმეორებ რომ ვერ აღმოჩნდა პრეზიდენტი რომელიც სალაპარაკოდ დაჯდება თქვათ რუსეთის ხელმძღვანელობასთან. ეს არის სამარცხვინო რა, სამარცხვინო. აფხაზები გვეუბნებიან ჩვენ რომ ჩვენ ომმა კი არა ომის შემდგომა პერიოდმა უფრო დაგვაცილდაო. თვითონაც ძალიან კარგად ვიტყეს აფხაზებმაც და უსელმაც. ესენი ნამდვილი ჩვენი ძმები არიან, უფრო ქართული პოზიცია აქვთ მათ. მიწის გაყიდვა დაიწყეთ. გარედან მართული ყავთ ყველა ვინც არის ხელისუფლებაში კი ჩვენ მიწა რუსეთმა რა არ მოგთხოვა მაგრამ არ გავყიდეთ მიწა თქვენ მიწას ყიდეთ თქვენ რა საქმე გვაქვს გვეუბნებიან უკვე თქვენ გვეუბნებიან ისინი რომ თქვენ თუ გინდა თქვენი ისეთი კანონები მიიღეთ ეკლესიასთან დაკავშირებით ჩვენ თქვენთან აღარ გვინდაო ჩვენ კავკასს თქვენ უღალატეთ კავკასიის კანონებს ტრადიციებსო და ისინი გვეუბნებიან თუ თქვენ გინდათ ჩვენსკენ გადმოდგათ ნაბიჯი პირველი ნაბიჯი გააკეთეთ ის რომ ის კანონები შეცვალეთ რომელიც მიიღეს რეალურად ეს მიზეზებია იმის რომ კონფლიქტი ვერ ეგუება არავით არის ეს მიზეზები მიზეზების მეტი რა არის მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ პიროვნება უნდა იყოს რომელსაც შეუძლია დალაპარაკება ეხლა მე ვერ მელაპარაკება აგრეთვე ვერ ჯდებოდა ეხლა ის ტრამპს დაელაპარაკება მერკელს თუ პუტინს ეხლა სალაპარაკოთ არა ეს ხალხი ნუ ყველაფერი არ კიდე არც დაპირისპირება არ ვარ და არ ჩხუბი არ ვარ ვიღაცას გონია რომ რუსეთთან ომით ვინც ვიფიქრა რომ რუსეთთან ომით რაიმეს მომიგებდით მე მგონი ერთი რამ რომ დღეს უნდათ ესე იგი არაქართული განწყობის პრეზიდენტი იმიტომ რომ კავკასიაში უნდა ომი ძალიან დიდი იერარქია დაგროვილი, რომელიც უნდა გაიყიდოს. აღარ არის ქვეყანა დამთავრდა ძალიან ბევრი ომი და სადმე ომი თუ არ მიდის ძალიან ბევრი ქვეყანა ფიქრობს იმას სად გაყიდოს იერარქი. ჩვენ ვართ საშიში მდგომარეობაში და ირგვლივ ასე იერარქდება როგორც ხედავთ აგერ ჩვენ ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი და არავით არის ჩვენ მხარდაჭერა გარედან არაფერი არის სხვა სიტუაციაა სხვა რაღაც სხვა შეკრაჭირდება კავკასიას არ შეიძლება კავკასიაში ლაპარაკობდე მე ვარ პირველი და მე ვერ ვიქნები შვეიცარიის მოდელზე იმიტომ რომ მეზობლები მყავს ცუდი ამას ლაპარაკობ ვიზე აზერბაიჯანელზე სომეხეთზე თურქეთზე რაღაცა არავის გაღიზიანების მომხრე მე არ ვარ მე თურქებთან არავით არის საწინააღმდეგო არ მაქვს გარდა ერთი რამისა კანონები რომელიც მიიღეს ირანში რო არ გაძლევენ რაიმეს უფლებას, შენ რატო აძლევ ირანელს აქ იმის უფლებას? მე საწინააღმდეგო არც ერთი პიროვნების წინააღმდეგ ვინც უცხოელი არ დავიწყებ აქ ბრძოლას, მაგრამ ყველას დავიცავ უცხოეთში ჩვენსაც და ვიტყვი რომ რა უფლებებიც აქვს თქვენ წარმომადგენლებს საქართველოში, იგივე უფლებები დააკეთებინეთ მათ. არ უნახავს ჯერ რუსეთს და არ უნახავს ამერიკას ისეთი პრეზიდენტი, რომელიც თქვათ ქართული ინტერესების გამტარებელი იქნება. ესე იგი მე უნდა გითხრათ რომ აი როცა ნახავს ამერიკა ქართული ინტერესების გამტარებელს მე გარწმუნებ თქვენ რომ გაცილებით მეტი პატივისცემით იქნება მის მიმართ ისევე როგორც ეს არის ევროპის ძალიან ბევრი ქვეყნის მიმართ არც ერთი პრეზიდენტს არჩევა არ უნდათ მათ მაგრამ შეძლეს მხოლოდ უკრაინას და საქართველოს თავის კანდიდატურების გაყვანა და დაგვანგრიეს და დაგვაქციეს ჩვენ უნდა ქართული მხოლოდ ქართული გზა ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს და ქართული არ ნიშნავს ვინებასთან დაპირისპირებას ჩვენი ისტორია არის ურთიერთობის და მეგობრობის ზოგადკაცობრიულ იდეალებთან ეს პრეზიდენტი ვიქნები მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პრეზიდენტობის კანდიდატი თემურ შაშაშვილი სტუმრობდა ობიექტივის